საუკუნენა ხევრის წინ 1861 წლის 3 მარტს ცნობილი ქართველი მოღვაწეების დიმიტრი ბაქრაძისა და გიორგი ღოღობერიძის ხელმძღვანელობით ქუთაისში პირველი სპექტაკლი გაიმართა. სცენის მოყვარეებმა მაშინდელ საზოგადო საკრებულოში გიორგი ერისთავის კომედია „გაყრა“ წარმოადგინეს. ამ დღიდან იწყებს ათულას ქუთაისის თეატრალური მატიანე. სცენის მოყვარეებს საერთოდ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ქუთაისში თეატრალური საქმის განვითარებაში და მთელი 20 წლიანი პერიოდია დაკავშირებული მათ მოღვაწეობასთან, ვიდრე ქუთაისში პროფესიული დასი დაარსდებოდა. იწყებს ეს ათვლას 1861 წლიდან, მაგრამ რა თქმა უნდა, მისი წინაპირობა იყო საერთოდ საქართველოში რაღაც აი ეროვნული მოძრაობის აღორძინების დასაწყისი. წინაპირობა იყო 54 წელი, როდესაც რუსული თეატრი დაარსდა. და შემდეგ უკვე ხო ინტელიგენციამ მიმართა ვორონცოვს ამ ქართული წარმოდგენის დაშვების სურვილით და აი 50 წელს უკვე დაარსდა იქ და შემდეგ როდესაც უკვე რუსეთი გამოერკვა მნიშვნელობაში, თეატრის მნიშვნელობაში, თუ რას მოასწავებდა გიორგი ერისთავის ქართული თეატრი, რა თქმა უნდა დროულად მიიღო ზომები და 5 წელიწადში უკვე ალაგმა ეს თეატრი, რასაც ქვია. ქუთაის ერგო ეგ პატივი, რომ გიორგი ერისთავის თეატრი აღორძინებულიყო ქუთაისიდან, ასეა ყოველ შემთხვევაში ისტორიულად აღნიშნული. 1875 წელს ქუთაისში სცენის მოყვარეთა მუდმივი წრე შეიქმნა, რომელიც ინტენსიურად მართავდა წარმოდგენებს და საზოგადოებას მრავალფეროვან რეპერტუარს თავაზობდა. სცენის მოყვარეებს გვერდით ედგნენ აკაკი წერეთელი, ეფრო ყიფიანი კლდიაშვილისა და ანტონ ლორდქიფანიძე. ეფრო კლდიაშვილი, დიმიტრი ყიფიანის ძმისწული, ასე ვთქვათ, და გრიგოლ კლდიაშვილის მეუღლე, რომელიც ჩამოვიდა ქუთაისში მის მეუღლესთან ერთად და ძალიან დიდი ღვაწლი დადო ქუთაისის თეატრის განვითარებას. ქუთაისის ქართული თეატრის დედათ იხსენიებენ მას. ზუსტად მაშინ, როდესაც სცენაზე დგომა და მით უმეტეს საქართველოში და მით უმეტეს იმერეთში ოჯახის ღირსების შელახვად ითვლებოდა, ამ დროს ეფრო მაიღო თავის თავზე აი ეს საქმე და თან წარმოიდგინეთ, მაშინ როცა თეატრი ჯამბაზობად იხსენიებოდა ხო, იმიტომ რომ ძირითადად მაინც სცენის მოყვარეების რეპერტუარი იყო ვოდევილებზე და კომედიებზე გათვლილი და ეს ითვლებოდა სირცხვილად. მაგრამ აი ზუსტად ეფრომ და მისმა თანამოაზრეებმა აიღეს ეს თავის თავზე და სულ ცოტა ხანში ძალიან მალე უკვე პატივის და ღირსების საქმეთ ითვლებოდა თეატრზე, თეატრის სცენაზე დგომა. როდესაც ქალბატონი ეფროსინე კლდიაშვილი ჩაუდგა სცენის მოყვარეების მუდმივ წრეს სათავეში ანტონ ლორდქიფანიძესთან ერთად, მათ შემოუერთდა 70-იან წლებში აკაკი წერეთელი და მანაც თავისი თუ შეიძლება ასე ითქვას ეს დრამატული მოღვაწეობა ქუთაისიდან დაიწყო აკაკი წერეთლის და 62 წელს აქ მისი თაოსნობით დაიდგა მზის დაბნელება საქართველოში ანტონოვის. საერთოდ ქუთაისი იყო ძალიან მრავალეროვანი ამ დროისთვის და თვითონ მაშინდელი დასის შემადგენლობაშიდაც რა თქმა უნდა ნახავთ ყველა ეროვნების ადამიანის წარმომადგენელს აქ, იმიტომ რომ ეს ქალაქი 19 საუკუნეში ძირითადად უკვე როდესაც ბარში ანუ რიონის პირზე როდესაც გაშენდა ეს ქალაქი იყო უფრო ვაჭრების ქალაქი, იცით, და ეს ამ ვაჭრების კატეგორია მოიცავდა, მრავალეროვანი იყო, ბუნებრივია და შემდეგ უკვე ამ ვაჭრებმა იცით კარგად ისტორიულად, რომ ამიტანი გაისახმე გააკეთეს, იმიტომ რომ თავიანთი თანხები და მთელი სახსრები ჩადეს მათი შვილების განათლებაში და ეს შვილები დაუბრუნდნენ მერე ქუთაის უკვე ინტელიგენციის რანგში, თუ შეიძლება ასე ითქვას, და მაშინ დაიწყო უკვე ქუთაისში რაღაცა ეს კულტურული აღორძინება 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან, რომელმაც არაჩვეულებრივი შედეგები დადო ყველა სფეროში, ყველა მიმართულებაში კულტურის. თავდაპირველად სპექტაკლები ახლანდელი ნიუპორტის ქუჩის ბოლოს მდებარე ორსართულიან შენობაში იმართებოდა. ის ჯერ გუბერნატორის საცხოვრებელი იყო, შემდეგ საზოგადო საკრებულოს გადაეცა. როცა ქუთაისში იმპერატორი ალექსანდრე მეორე ჩამოვიდა, ქალაქის მართველობა მას ამ შენობაში უმასპინძლა, რის შემდეგაც მას სამეფო სახლად იხსენიებდნენ.
თეატრის შენობა, ისე როგორც თავად დასი, მუდმივი არ იყო და იგი სხვადასხვა ადგილას, ხშირად სახლებშიც კი ინაცვლებდა. გარდა ამისა, სარგებლობდნენ ცირკის შენობითაც, რომელიც მაშინდელი გიმნაზიის ქუჩაზე მდებარეობდა. ყველაზე დიდი პრობლემა ჰქონდა მაშინდელ თეატრს შენობის პრობლემა. ეს ყოველთვის იყო რაღაც ისეთი სუსტი ადგილი ქუთაისის თეატრისთვის. და აი, როდესაც ეს საზოგადო საკრებულო შენობაც გამოეცალათ ხელიდან ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც იქ რაღაც სამხედრო ნაწილი განთავსდა ისე, და 80-იან წლებში უკვე, როდესაც მომზადდა ნიადაგი ქუთაისში პროფესიული თეატრის დაარსებისთვის, ჩამოვიდა უკვე ევროპული განათლების მქონე შესანიშნავი მოღვაწე პოტემესხი აქ, რომელიც სათავეში ჩაუდგა ქუთაისის დას, სცენის მოყარეებს, და აი მან განიზრახა უკვე რაღაცა სხვა ამოცანები დაისახა და ქალაქის თვითმმართველობაც დაუდგა მაშინ გვერდით. 1880 წელს გაზეთმა დროებამ კითხვას თეატრის ახალი შენობის გახსნა აუწყა, რომელიც ახლად შექმნილი დასის მოღვაწეობის ასპარეზი გახდებოდა. ამ საქმის მოგვარება კერძო პირმა ხარაზიშვილმა იკისრა. თეატრის მაგივრად კი აიგო უბადრუკის შენობა, ერთი ოთახი დარბაზი, მოუწყობელი სცენა და გადაუხურავი სახურავი, რის გამოც წვიმიან ამინდში მაყურებელს ქოლგებით უხდებოდა წარმოდგენის ყურება. მიუხედავად ამისა, შენობა ოფიციალურად გაიხსნა 1889 წლის 21 თებერვალს. ამჟამად ამ შენობაში, ეს ისტორიული შენობაა, დღეს იმყოფება ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრია განთავსებული. 79 წლიდან უკვე ოპერის თეატრს ეკუთვნის ეს შენობა. და საკმაოდ დიდ ხანს, ფაქტიურად დაწყებული 80-იანი წლებიდან, სადღაც მეოცე საუკუნის 30-იანი წლების ჩათვლით, აი ამ შენობის გარშემო ტრიალდებოდა ყველაფერი, რაც თეატრში ხდებოდა. კოტემესხმა თვითმართველობისგან იჯარით აიღო პავილიონის შენობა და ბანკიდან გამოტანილი ფულით მისი თეატრად გადაკეთება განიზრახა. შედარებით მოწყობილი დარბაზით, ფოიეთი და პატარა დასისთვის საკმარისი მოცულობის სცენით. 1894 წლის 12 ოქტომბერს, სეზონის გახსნისათვის გენერალური რეპეტიციის დროს, შენობაში ხანძარი გაჩნდა და 15-20 წუთში ყველაფერი ერთიანად განადგურდა. იმედგაცრუებულმა კოტემესხმა დატოვა მშობლიური ქუთაისი და თბილისში გადავიდა, თუმცა მასთან კავშირი არასდროს გაუწყვეტია. ძალიან ცუდი ბედი დაყვათან ამ თეატრის შენობას. ბევრჯერ დაიწვა, ბევრჯერ გაჩნდა ხანძარი, ბევრჯერ მოუწიათ გამოსვლა თეატრის და სამ შენობიდან და ძებნა ადგილის, მომთაბარეობდა ფაქტიურად თეატრი. Ну, ამის შემდეგ ჩანაცვლება მოხდა, რა თქმა უნდა. ასევე დიდი ავტორიტეტი ჭირდებოდა ყოველთვის ყველა საქმის სათავეს ქუთაისში. ესეთი ავტორიტეტები განსაზღვრავდნენ და ლადო მესხიშვილი ჩამოგზავნდა, რომელიც დიდი მსახიობი, უკვე რომელსაც ძალიან დიდი სახელი ჰქონდა მოხვეჭილი მოგახსენებად რუსეთში, და აი დაბრუნება საქართველოში, დაბრუნების შემდეგ 10-წლიანი პერიოდი მისი სამსახიობო და სარეჟისორო მოღვაწეობის უკავშირდება ქუთაისს. და სახელიც, რომელიცაც დღეს ატარებს ქუთაისის თეატრი, მესხიშვილის სახელს, დაკავშირებულია იმასთან, რომ მან ძალიან დიდი ღვაწლი დადო ქუთაისის თეატრს. ლადო მესხიშვილის გადაწყვეტილებამ სათავეში ჩასდგომოდა ქუთაისის დას, სტიმული მისცა ქალაქის ხელმძღვანელობას, გამოიყო 6500 მანეთი თეატრის საჭიროებებისათვის. შენობა შელამაზდა, მოწესრიგდა. დაიხატა სტანდარტული დეკორაციების მთელი კომპლექტი, რომლებიც ყველა პიესისათვის გამოდგებოდა. ამიერიდან ამ შენობას ქალაქის თეატრი დაერქვა. მესხიშვილის სარეპერტუარო პოლიტიკა ორიენტირებული იყო სოციალურად აქტუალური შინაარსის დრამატურგიაზე, რაც განპირობებული იყო დროისა და საზოგადოების მოთხოვნით. მესხიშვილმა ქუთაისის და თბილისის თეატრების მსახიობებისგან შეადგინა მოგზაური დასი და წარმოდგენები გამართა თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში, ზესტაფონში, განჯაში, ოზურგეთში, სამტრედიაში, სენაკსა და ხონში. 1898-99 წლებში სათეატრო სეზონში წარმოდგენილი იქნა 21 პიესა. სეზონის წარმატებას აღნიშნავდა პრესაც. გაიზარდა მაყურებლის რაოდენობა. შემოიღეს აბონიმენტების სისტემა. ხალხი აღფრთოვანებით ხვდებოდა მესხიშვილის გამოსვლას სცენაზე. საკმაოდ დიდი შუალედის შემდეგ,
რევოლუცია მოხდა და იყო რა თქმა უნდა ძალიან დიდი ესეთი სიცარიელე ვისეცალა თეატრისთვის და რა თქმა უნდა დადგა აუცილებლობა რომ ხსნელი უნდა მოევლინოს ქუთაისის თეატრს. Იყო რა თქმა უნდა გასვლები თბილისის დასი ჩამოდიოდა გადი რაღაც მოძრაობები იყო კი მაგრამ სხვათაშორის აქ ამბობდნენ რომ ქუთაისი ჭირდება თავისი მარჯანიშვილი იყოს ცნობილი ფრაზა არის და არც დააყოვნა სხვათაშორის აი ამ სურვილმა და ნამდვილად მოხდა ისე რომ აი იმ დასმა რომელსაც ქვია მარჯანიშვილის დასი და რომელმაც ბოლომდე უერთგულა მას გადაწყვეტა მისი თეატრში დაბრუნება და ეს დაბრუნება მოხდა ქუთაისში. რა თქმა უნდა ეს არისო იოლინა ბიჯი და უშანგიჩხეიძე წერს რომ მარჯანიშვილისთვის ეს რა თქმა უნდა უკანდახევა იყო. ქუთაისში წამოსვლა, მაგრამ ახლა ქუთაისისთვის რა იყო? ქუთაისისთვის ძალიან დიდი რამე იყო ეს. 1928 წელს ქუთაისში შეიქმნა მეორე სახელმწიფო თეატრი. აქ დაიწყო არსებობა და შექმნა თავისი განუმეორებელი სპექტაკლები უბწყინვალეს ქართულ მსახიობთა დასმა კოტე მარჯანიშვილის ხელმძღვანელობით. მარჯანიშვილის პერიოდის ქუთაისის თეატრის დასის შემადგენლობას შეემატნენ უნიჭიერესი ქართველი მსახიობები: ვერიგო ანჯაფარიძე, უშანგი ჩხეიძე, ელენე დონაური, ცეცილია წუწუნავა, სანდრო ჟორჟოლიანი, შალვა ღამბაშიძე, გიორგი შავგულიძე, სერგო ზაქარიაძე, თამარ ჭავჭავაძე, აკაკი კვანტალიანი, მიხეილ სარაული, მერი დავითაშვილი, ნინო მაჭავარიანი და სხვები. დას ბათუმი ქუთაისის თეატრი ეწოდა და სპექტაკლებს ამ ორ ქალაქში მართავდა. რეფორმატორი რეჟისორის ხელოვნება მაყურებელი სოფლიო სათეატრო ცივილიზაციას აზიარა. აამაღლა მისი კულტურული დონე, საუკეთესო სპექტაკლები არტისტიზმის, რეჟისორული, სცენოგრაფიული და ქორეოგრაფიული ხელოვნების კლასიკურ ნიმუშებად აღიარებული. ტოლერის ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ, კაკაბაძის ყვარყვარე თუთაბერი, რომლის პრემიერაც ბათუმში შედგა, დადიანის კაკალ გულში, კალაძის როგორ და ხატიჯე, გუცკოვის ურიელაკოსტა, ბერნარდ შოუს წმინდა ქალწული, კირშონის ლიანდაგი გუგუნებს, შელის ბეატრიჩე ჩენჩი, დიაჩიანელის ბაილ, შენგელაიას თეთრები, ქუთათელის შუაღამემ გადაიარა, ბუხნიკაშვილის კი მაგრამ, ვახვახიშვილის პანტომიმა ხანძარი. ეს ნამდვილად საამაყოფურცელია ქუთაისის თეატრის ისტორიაში. ორი სათეატრო სეზონი დაყო მარჯანიშვილმა აქ, ეს გახდა 28-30 წლები. და იწოდებოდა ეს თეატრი, ეს იყო, ესე იგი, მეორე პროფესიული თეატრი შექმნა კოტე მესხმა 1895 წელს და მეორე სახელმწიფო თეატრი დაფუძნდა ქუთაისში 1928 წელს კოტე მარჯანიშვილის ხელმძღვანელობით. სხვათაშორის კოტე მარჯანიშვილის სამსახიობო დებიუტიც აქ შედგა. მას ნათესაური კავშირი ჰქონდა კოტე მესხთან და სრულიად პატარა, ეს იყო 1890-იან წლებში, მისი დებიუტი სამსახიობო აქ შედგა. ისე როგორც შალვა დადიანის, ნოცა ჩხეიძის, ვასო აბაშიძის და ძალიან ბევრი დიდი თეატრალური მოღვაწის სახელი არის ქუთაისთან დაკავშირებული. წერლების, რეჟისორების, მხატვრების, მუსიკოსების, მსახიობების, რომელთაც ქუთაისის თეატრში მოღვაწეათ, ჩამოთვლაც კი სირთულეს წარმოადგენს, იმდენად ვრცელი და წარმომადგენლობითია ეს ნუსხა. აქ მოღვაწეობდნენ აკაკი წერეთელი, ეფრო კლდიაშვილი, ანტონ ლორთქიფანიძე, ავქსენტი ცაგარელი, ლადო მესხიშვილი, კოტე მესხი, ეფემია მესხი, ვალერიან გუნია, მიხეილ ქორელი, ვალერიან შალიკაშვილი, აკაკი ფაღავა, ალექსანდრე იმედაშვილი, მიხეილ ჭიაურელი, იუზა ზარდალიშვილი, დოდო ანთაძე. ეს არის მესხიშვილის თეატრის მუზეუმი, სადაც მასალები ინახება 1928 წლიდან. 1928 წლის შემდეგ მესხიშვილის თეატრში გაკეთებულია 400 მეტი სპექტაკლი. თითო სპექტაკლზე, სპექტაკლი რომ გაკეთდება, იქმნება დოკუმენტური მასალა, იკრიბება და იქმნება ეგრეთ წოდებული პასპორტი. ამ პასპორტში ინახება პიესა, ეს რეჟისორის ვერსია, აფიშა, პროგრამა, ფოტო, ვიდეო მასალა. ფოტო, ვიდეო მასალა უფრო გვიან წამოვიდა და ფოტო მასალა ყველაში არის დაცული. გარდა მაგისა ინახება
ათას სალამდე პიესა მაქვს. ყველა დადგმული, რა თქმა უნდა, არ არის. როგორც ბაზა ისე მაქვს. ვისაც სჭირდება, შეუძლია აირჩიოს და დადგას. ესენი არის 37 წლამდე. ვიდრე ეს ამ მუზეუმში არის მასალები, იქამდე არსებული მასალა, ძირითადში კოტე მარჯანიშვილის პერიოდი 28-29-30 წელი. გარდა ამის არის ესკიზების ძალიან დიდი რაოდენობა, 1300-მდე ესკიზი მაქვს, როგორც დეკორაციის, ასევე კოსტიუმების. სპექტაკლის პერიოდში, დადგმის პერიოდში კეთდებოდა თან როგორც კოსტიუმის ესკიზები, ასევე დეკორაციის ესკიზები და დეკორაციის მაკეტების კეთდებოდა. მონაწილეობდნენ სპექტაკლების მხატვრულ გაფორმებაში საკმაოდ ცნობილი მხატვრები: კორნელი სანაძე, ელენე ახვლედიანი, დიმიტრი თაყაიშვილი, დავით კაკაბაძე, დიმიტრი თავაძე, ფარნავოზ ლაპიაშვილი. ჩვენ ამისი ფარნავოზ ლაპიაშვილის გამოფენა გავაკეთეთ ზუსტად 90 წელთან დაკავშირებით. მაქვს ერთი ძალიან კარგი მაკეტი, ურიელა კოსტასი, ნიკა ყაზბეგის გაკეთებული. შეგიძლიათ ესენი აიღოთ. სპექტაკლი მეფელი, მხატვარი დავით კაკაბაძე, 1941 წელი. ეს არის ის მაკეტი, რომელიც პირველი მაკეტი ამ თეატრის შენობის, რომელიც უნდა აშენებულიყო, მაგრამ ამ ფორმით არ აშენებულა. 1947 წელს გაკეთებული არის სპექტაკლი კარლო კალაძის პიესა „როგორ“, რომლის მხატვარი იყო ელენე ახვლედიანი. არის მისი 4 ესკიზი, რომელიც დღეს აღებული გვაქვს თბილისში რესტავრაციისთვის და საკონსერვაციოდ, რომ არ გაფრუტდა შემდგომისთვის. გარდა მაგისა, ამ სპექტაკლს აქვს კინოჩართვები და ის გადაღებულია ქუთაისში და მაშინდელი მაიაკოვსკში. ესეც საგვაქვს აღებული, დღეს არ შეგვიძლია რომ განახოთ. მარჯანიშვილის შემდეგ უკვე ზუსტად აი ამ თეატრის, ახლა როგორიც წარმოსადგენია, ახლა მარჯანიშვილი წავიდა თეატრში და ქუთაისში რა მოხდებოდა? ხო? რამხელა სიცარიელე დარჩებოდა ამის გამო. და რა თქმა უნდა, ამაში უკვე ჩაერთო ქალაქის ხელმძღვანელობაც, ჩაერთო მთელი საზოგადოება და რაღაცნაირად უნდა მომხდარიყო, რომ რაღაცა ხელშეწყობით თეატრი რაღაც თავის კალაპოტში განვითარებულიყო. და აი ეს თეატრი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, აი ამ თეატრის აშენების და შექმნის აზრი დაიწყო უკვე 34 წლიდან მალევე, რომ თეატრში უნდა აშენებულიყო ახალი შენობა. ძალიან ბევრი პროექტი იხილებოდა, გამოიყო ტერიტორია აი აქ ქალაქის ცენტრალურ, აქ დღეს ისეთი დაბალი დასახლება იყო ბარაკებით და ვაჭრების სახელოსნოებით და რა თქმა უნდა გასუფთავდა ეს ტერიტორია. და შემდეგ პირველი ვარიანტი ამ თეატრის იყო ძალიან რთული. მაშინ იყო საბჭოთა პერიოდი და რა თქმა უნდა ხელისუფლების ინტერესი იყო, რომ შეექმნა ხალხისთვის რაღაცა კულტმასობრივი სანახაობებისთვის ადგილი. და ეს არაიმდენად დრამატული თეატრის პროექტი იყო, რამდენადაც რაღაცა ძალიან დიდი სანახაობის, ესეთი მონუმენტური ქანდაკებებით, ზევით, შადრევნებით და ძალიან ლამაზი, რა თქმა უნდა, მის ესკიზი დაცულია ჩვენთან, თავაძის ესკიზი. მაგრამ შეჩერდა შემდეგ ამაზე ლაპარაკი და 39 წელს უკვე მოხდა გადახედვა ამ პროექტის და აკადემიკოსის, მაშინდელი საბჭოთა კავშირის აკადემიის წევრ კორესპონდენტი გახდათ მიხეილ შავიშვილი, მისი სახეშეცვლილი პროექტით უკვე დაიწყო აი ამ ახალი თეატრის მშენებლობა. ქუთაის არ ექნება თეატრის ახალი შენობა.
რესპუბლიკის სახალხო არტისტი დოდო ანთან. გასვენების დღეებში აქ ხშირად მოდიან დასახმარებლად სხვა მსახიობები. ვინმე ესეთი ოსტატი არსებობდა დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით იმერეთში, ქვის ოსტატი. ყველა იყო მობილიზებული, საოცარი მობილიზაცია იყო ამ შენობაში. და მართლა აიგო ეს რაღაც უნიკალური შენობა. დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის 38 წლის თავზე ქუთაისის მშრომელებმა ძვირფასი საჩუქარი მიიღეს. გაიხსნა ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის დრამატიული თეატრის ახალი შენობა. თეატრი აგებულია თანამედროვე ტექნიკის უახლესი სიტყვის მიხედვით. მაყურებელთა დარბაზი და იარუსები გათვალისწინებულია 1100 მაყურებლისათვის. 5 ნოემბერს შედგა ახალი თეატრის საზეიმო გახსნა. საზეიმოს ხდომა გახსნა საქართველოს კულტურის მინისტრმა ავხანაგმა გუნიამ. ძალიან ხშირად გაიგონებ, ხა მე გამიგია. ხშირად არა. უბრალოდ მომიკავს ესეთი ყურა შეხოთაშორის უფროსი თაობის ადამიანებისგან, რომ რა საჭირო იყო თეატრისთვის. ქუთაისში ასეთი ტიპის ქალაქში ამხელა მონუმენტური შენობის აგება. საქმე ამაშია ზუსტად, აი როცა ისტორიას გადახედავ და როცა კითხულობ, რომ ის სავალალო სათეატრო შენობები, სადაც იყო განთავსებული ქუთაისის თეატრი, ხალხს ვერ იტევდა და ხალხი ქოლგებით როიჭდა და არ ვიცი რა ხდებოდა და როგორი ინტერესი და სიყვარული იყო, ხო? საქმე ამაშია, რომ აი ზუსტად ამ სიყვარულს, რომელმაც ამ ქალაქს თეატრალური სტატუსი მიანიჭა და თეატრალურ ქუთაისად იხსენიებოდა მთელი მეოცე საუკუნე ქუთაისი, ხო? აი ამან განაპირობა ზუსტად ამ სიყვარულმა, რაღაცა განსაკუთრებულმა დამოკიდებულებამ ამ ხელოვნების მიმართ, რომ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ამ ქალაქში ძეგლის სახით დაედგა აი ეს შენობა, თეატრს დაუდგეს ძეგლი.